გამარჯობათ, თქვენ უსმენთ ჩოხატაურის ხმას, მამდა ცინცაძესთან ერთად. მოგესალმებით, ეს ჩოხატაურის სათემო რადიოა და მე თამთა ცინცაძე ვარ. ზოგჯერ ყველაზე დიდი ცვლილება მაშინ იწყება, როცა თითქოს ყველაფერი ჩერდება. დეკრეტული პერიოდი ბევრისთვის პაუზაა კარიერაში, მაგრამ ზოგი ქალი ამ დროს ახალ გზას პოულობს. დღეს ჩვენი სტუმარია ქალი, რომელმაც 10 წლის წინ ბავშვის გაჩენის შემდეგ სამსახურს თავი დაანება. სახლში ყოფნის პერიოდში მან ქსოვა დაიწყო, თავიდან ჩანთები, შემდეგ ჟაკეტები, უბრალოდ იმისთვის, რომ ოჯახს დამატებითი შემოსავალი ჰქონოდა. დღეს კი ეს მისი მთავარი საქმიანობაა. შეკვეთები არაკლია და საკუთარი ხელით შექმნილი ნივთები ბევრ ქალს ათბობს პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით. დღეს ვისაუბრებთ იმაზე, როგორ იქცა ჰობი პროფესიად და როგორ შეიძლება საკუთარი თავის ხელახლა აღმოჩენა. ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ნინა მალუმაშვილი. მოგესალმებით ნინა. მოგესალმებით თამთა, მადლობა რომ მომიწვიეთ გადაცემაში. ხო, გვესაუბრობთ თქვენს დასაწყისზე. დავიწყოთ იმ პერიოდით, როგორი იყო შენი ცხოვრება ბავშვის გაჩენამდე და რა შეიცვალა ამის შემდეგ. ბავშვის გაჩენამდე ჩვეულებრივ ვმუშაობდი, მქონდა სტაბილური სამსახური და დღის რეჟიმი. ყველაფერი წინასწარ მქონდა დაგეგმილი, მაგრამ როცა დედა გავხდი, ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. გაიზარდა პასუხისმგებლობა, დრო თითქოს გაქრა და საკუთარი თავი ცოტა უკანა პლანზე გადავწიე. თავიდან რთული იყო, რა თქმა უნდა, ამ ცვლილებასთან შეგუება, მაგრამ თანდათან მივხვდი, რომ ეს პერიოდი შეიძლებოდა ახალი შესაძლებლობისთვის გამომეყენებინა. ძალიან სასიამოვნოა. დეკრეტული პერიოდი ბევრისთვის ემოციურად რთულია. შენთვის რა იყო ყველაზე დიდი გამოწვევა ამ პერიოდში? ყველაზე რთული ალბათ ის შეგრძნება იყო, რომ პროფესიულად გაჩერებული ვიყავი. მთელი დრო სახლში ყოფნა, ბავშვზე ზრუნვა და ყოველდღიური რუტინა დამღლელი ხდებოდა. ამასთან ერთად იყო ფინანსური მხარეც, რა თქმა უნდა, ერთი შემოსავალი ოჯახისთვის არ იყო საკმარისი. მინდოდა რაღაც გამეკეთებინა, რაც საკუთარ თავსაც დამაბრუნებინებდა და ოჯახსაც დაეხმარებოდა. როგორ გაჩნდა ქსოვის იდეა? მანამდეც გქონდათ ეს უნარი თუ შემდეგ შეისწავლეთ? ქსოვა ბავშვობიდან ვიცოდი, ბებიას და დედას უყურებდი ხოლმე ხშირად. დიდი ხანი ეს უბრალოდ მოგონებად დარჩა. ერთ დღეს სახლში ყოფნისას ძაფიდან ნემსი ავიღე ხელში შემთხვევით და ვცადე. პირველად მოვქსოვე ბავშვისთვის, ჩემი შვილისთვის და ნელ-ნელა მივხვდი, რომ ეს საქმე ძალიან მამშვიდებდა და სიამოვნებას მანიჭებდა. როდის გაჩნდა ფულის შოვნის იდეა? პირველად ჩანთები დავიწყე, მახსოვს, მარტივი იყო და შედარებით სწრაფად მზადდებოდა. თავიდან საკუთარ თავსა და მეგობრებს უქსოვდი, ერთმა ახლობელმა მკითხა გაყიდიდი თუ არა და მაშინ პირველად მივიღე ფული ჩემს ნამუშევარში. ეს იყო ძალიან ემოციური მომენტი, მივხვდი რომ ჩემი ხელით შექმნილს რეალური ღირებულება ჰქონდა ნამდვილად. როგორ მიიღო შენმა ოჯახმა ეს გადაწყვეტილება სახლში ქსოვა და შემდეგ ამ შენი ნამუშევრების გაყიდვა? თავიდან სკეპტიკურად უყურებდნენ, განსაკუთრებით როგორც დროებით გატაცებას, მაგრამ როცა დაინახეს, რომ შეკვეთები მარტოულობდა და მე საქმით ბედნიერი ვიყავი, მხარდაჭერაც გაიზარდა, მეუღლის და ოჯახის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, რადგან მარტო ამ გზის გავლა რთულია. ნინა, როდის მივხვდი, რომ ეს უკვე აღარ იყო თქვენთვის ჰობი და ეს იყო ნამდვილი საქმე და შემოსავლის მთავარი წყარო? ეს მაშინ მოხდა, როცა შეკვეთები ერთმანეთის მიყოლებით მოდიოდა, ადამიანები ერთმანეთს უზიარებდნენ ჩემგან შეძენილ ნივთებს, სოციალურ ქსელებშიც გამიცნეს, უკვე მიწევდა დროის დაგეგმვა, მასალების წინასწარ ყიდვა და პასუხისმგებლობის აღება. მაშინ მივხვდი, რომ ეს საქმე სერიოზულ ეტაპზე გადავიდა. და სოციალურ ქსელში როგორ უნდა გიპოვოს დღეს შენმა მომხმარებელმა და ან ახალმა მომხმარებლებმა? სოციალურ ქსელში, Facebook-ზე შეუძლიათ მოძებნონ როგორც ნინას Handmade, ქართულად ხელნაკეთი. რატომ გადაწყვიტე ჩანთებიდან ჟაკეტებზე გადასვლა? ჩანთები კარგი დასაწყისი იყო, მაგრამ მინდოდა განვითარება. კლიენტებიც ხშირად მთხოვდნენ ჟაკეტებს და ეს უფრო რთული და შრომატევადი იყო, მაგრამ დიდი გამოწვევა და გამოცდილება მომცა. თითოეული ჟაკეტი უნიკალურია და სწორედ ეს მაძლევს მოტივაციას. რა თქმა უნდა, თქვენი ყველა ნაშრომი იმიტომ არის უნიკალური, რომ ის იქმნება ხელით და ყველა. სურვილს არის მორგებული, ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა. დიახ. როგორ უთავსებდი ოჯახს, ბავშვს და სამუშაოს ერთმანეთს? ძალიან რთული იყო. ძირითადად ვქსოვდი მაშინ, როცა ბავშვი იძინებდა. გვიან ღამით ან დღის ძილის დროს, ხშირად გადაღლილიც ვიყავი, მაგრამ რომ შედეგი მაძლევდა ძალას. ნელ-ნელა ვისწავლე დროის მართვა და პრიორიტეტების სწორად გადანაწილება. ყოფილა მომენტი, როცა გინდოდა ყველაფრის მიტოვება? დიახ, ბევრჯერ გადაღლა, ეჭვები საკუთარ თავში, ხანდახან უარყოფითი კომენტარებიც, მაგრამ ყოველთვის მახსენდებოდა, რომ დავიწყე ეს, დავიწყე და ნამდვილი გზა უკვე მქონდა გავლილი, ეს მაძლევდა ძალას, რომ გამეგრძელებინა. როდის და რატომ გადაწყვიტე სამსახური საბოლოოდ დაგეტოვებინა? მაშინ, როცა მივხვდი, რომ შეკვეთები სტაბილური გახდა და შემოსავალი უკვე ჩემს სამსახურს უტოლდებოდა. ამასთან ერთად საკუთარ საქმეში მე თავისუფლებას ვგრძნობდი. ეს არ იყო მარტივი გადაწყვეტილება, მაგრამ სწორედ მეჩვენა და ნამდვილად ძალიან მადლობელი ვარ საკუთარი თავის, რომ ეს გადაწყვეტილება მივიღე. ძალიან სასიამოვნო გადაწყვეტილებაა ჩემი აზრითაც, რადგან აკეთო საყვარელი საქმე, მიიღო შემოსავალი და თან შენ თვითონ იზრუნო შენ შვილზე და არ მოგიწიო დიდი საყვანა, ძალიან დიდი ფუფუნებაა დღევანდელ პირობებში. დიახ, ნამდვილად ძალიან დიდი ფუფუნება ვიყო ჩემ შვილთან ერთად, ჩემს ოჯახთან ერთად და თან ვაკეთებდი საყვარელ საქმეს. დღეს როგორია შენი ყოველდღიურობა? დღეს ჩემი დღე შეკვეთების შემოწმებით იწყება, შემდეგ ვარჩევ ძაფებს, ვგეგმავ სამუშაოს და ვქსოვ. ეს უკვე არა მხოლოდ სამუშაო, არამედ ცხოვრების წესია ჩემთვის. რას ეტყოდი ქალებს, რომლებიც ახლა დეკრეტულ პერიოდში არიან? ვეტყოდი, რომ არ შეშინდეთ, მცირედან ვეტყოდი, რომ არ შეეშინდეთ მცირედიდან დაწყების. ყველაფერი დიდი სწორედ პატარა ნაბიჯებით იწყება. მთავარია საკუთარი თავის რწმენა და მოთმინება. ძალიან დიდი მადლობა ნინა, შენი გულწრფელი ინტერვიუსათვის. წარმატებებს გისურვებ და დარწმუნებული ვარ ბევრი ქალისთვის იქნები მაგალითი იმის, თუ როგორ უნდა დაიწყო ადამიანმა საქმე თავიდან და შესაძლებელია რადიკალურად განსხვავებულიც კი, ვიდრე აკეთებდი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მოხარული ვიქნები თუ ერთ ქალს მაინც მივცემ ამით სტიმულს და იპოვის საკუთარ თავს და საკუთარ საქმეს. დღევანდელი ისტორია მხოლოდ ერთი ქალის ამბავი არ არის. ეს არის ბევრ დედაში ჩუმად არსებული შესაძლებლობების ხმა. იმ ქალების, რომლებიც დეკრეტულ პერიოდში რჩებიან უხილავნი, თითქოს დროებით გამქრალები საზოგადოებრივი ცხოვრებიდან. ჩვენი სტუმარი გვაჩვენებს, რომ დეკრეტული არ ნიშნავს პროფესიული ცხოვრების დასრულებას პირიქით, ეს შეიძლება გახდეს ახალი უნარების აღმოჩენისათვის, თვითდასაქმებისა და ეკონომიური დამოუკიდებლობის დასაწყისი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ დაინახოს და დააფასოს ქალების შრომა, რომლებიც ხშირად სახლიდან ჩუმად და უხმოდ აკეთებენ თავის საყვარელ საქმეს. ხელსაქმე კრეატიული შრომა და თვითდასაქმება რეალური ეკონომიური ძალაა და არა მხოლოდ დროებითი გატაცება. ამ ისტორიაში დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახსა და გარემოს მხარდაჭერას. როცა ქალს გვერდით უდგას ოჯახი და არ ეუნება, ეს სერიოზული საქმე არ არის და შეიძლება თავი დაანებო, მაშინ შესაძლებლობები ბევრად ფართოვდება. ეს არის გზავნილი დამსაქმებლებისათვის და სახელმწიფოსათვისაც. საჭიროა მეტი სივრცე, მხარდაჭერა და აღიარება იმ ქალების, რომლებიც დეკრეტულ პერიოდში ცდილობენ საკუთარი საქმის დაწყებას. მცირე საქმეებიდან ხშირად დიდი ისტორიები იბადება. და ბოლოს, ეს არის გზავნილი ყველა ქალისათვის, საკუთარი დრო, ნიჭი და შრომა ფასეულია. დედობა არ აუქმებს პროფესიულ იდენტობას, პირიქით, ხშირად აძლიერებს მას. მადლობა ჩვენ სტუმარს ასეთი გულწრფელი და მნიშვნელოვანი ისტორიის გაზიარებისათვის და მადლობა მსმენელს ყურადღებისათვის. ეს ისტორია იყო შესაძლებლობებზე, ძალაზე და არჩევანზე, რომ არ შეწყვიტოს ადამიანმა თვითგანვითარება და ყოველთვის იაროს წინ. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად იყავით თამთა, მადლობა და წარმატებები. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა შენ იმისთვის, რომ ესეთი არაჩვეულებრივ ნამუშევრებს ქმნი და ესეთი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობ აი იმ ადამიანებს, ვისაც გვიყვარს ნაკსოვი სამოსი. მოდი პირველ რიგში გითხარი, მე როგორც ვიცი პროფესიით ხარ ეკონომისტი და ბოლო რამოდენიმე წელია, დაახლოებით 5 წელია ქსოვ, ხო? დიახ, 4-5 წელია ესე აქტიურად და ქსოვ. როგორც ვიცი, ისიც იცოდი, კერვაც იცი, მაგრამ ჯერჯერობით იკავებ თავს. აი რატომ გაგიჩნდა სურვილი დაგეწყო ქსოვა, თან ამ ყველაფერს იმხელა გამოხმაურება მოყვა, რომ. მოკლედ ბიზნესადაც აქციე და დღეს ძალიან ბევრი ადამიანი იმოსება შენი ნაკსოვი სამოსით. გადავწყვიტე იმიტომ პირველ რიგში, რომ ძალიან ტენდენციური იყო ეს ნაკსოვი ჩანთები და პირველად დაიწყე, ხო? ჩანთა ჩანთით დავიწყე, კი, ნუ ის ჩანთა ეხლა აქ არ მაქვს პირველი ნამუშევარი არ გვაქვს დღეს პირველი არ წარმოდგენილი, მაგრამ ეხლა ხელში მიჭირავს და არის ძალიან მყარი, ძალიან მაღალ დონეზე შესრულებული. ნინა, რა დრო სჭირდება თუნდაც აი ამ ჩანთის მოხსოვას? ახლა უკვე რაღაცა ერთი დღე ალბათ, მეტი არ. თავიდან ცოტა გაგისწრაფდა, ხო ხელი? ესეც ძალიან ლამაზია და მაინტერესებს სად ისწავლე ეს ტექნიკა. მე მაგალითად პროფესიით ვარ იურისტი და რომ მომინდეს მსგავსი რამის გაკეთება, სად უნდა ვისწავლო, ვინ უნდა მასწავლოს? მე აი ინტერნეტიდან მაგალითად, ინტერნეტიდან ვისწავლე, კი, ესე არავის არ ვუსწავლებია ჩემთვის კონკრეტულად, უბრალოდ დავინტერესდი ძალიან ამ ნაკსოვი ჩანთის, თავიდან ეს ახალი შემოსული იყო, ძალიან მომწონდა და პირველი ჩანთა მოვიქსოვე ჩემთვის. შენთვის, და დავდე ჩემს პირად Facebook გვერდზე და ნუ მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება, მეც მინდა ესეთი ჩანთა და მერე გაიქცა ბიზნესად. და აი მერე უკვე გადავწყვიტე რაღაც Facebook-ზე შემექნა ჩემი გვერდი. რომელსაც ხელნაკეთი ერქვა, სანამ პოსტ ტაიმი დაგიკავშირდა და დღეს ქვია ნინას ჰენდმეიდი, აუცილებლად მოიძიეთ მეგობრებო, მანამდე კი ვნახოთ ხომ კოლექცია, რაც შემოგვთავაზე. მერე უკვე ჩანთები უკვე ძალიან ისე იყო. და მერე გადავწყვიტე რომ რაღაც ახალი შემეთავაზებინა ჩემი მახარებლისთვის და დავიწყე ესე ჟაკეტების და სხვადასხვა აქსესუარების თან დაგვეთვალიერებინე, კარგი ნინა. დაგვეთვალიერებინებთ. მოდი დავიწყოთ ულამაზესი თეთრი ფერის ჟაკეტით, რომელსაც ძალიან ლამაზი, ხო, გულის ფორმის პრინტები აქვს და სხვათა შორის უკრაინის ფერებში, ესე დაემთხვა. თუ აი რა არის შენი ინსპირაცია, როდესაც ქსოვ და აკეთებ სხვადასხვა მოდელებს? კონკრეტულად ესე არაფერი, უბრალოდ აი რაღაც შეიძლება რაღაც დეტალი მომეწონოს, რაღაც გარკვეული და გადაიტანო, ხო? მოდელიდან. და ეს ჯინსის შარვალზე, სხვადასხვა პერანგებზე, კლასიკურზეც და სპორტულ სტილზეც ძალიან მე ვფიქრობ, რომ მოიგებს. თან ეხა ისეთი ამინდია უკვე გარეთ, ეს ბოლო პერიოდია განსაკუთრებით, ანუ ლაბადასაც კი შესცვლის და ეს მინდოდა კიდე მეთქვა, პულავერი არის ძალიან ტრენდული, როგორც 2021, ასევე 2022. ძალიან ტრენდული ეს მარწყვები და ალუბლები და რაღაც სხვადასხვა ისინი. ანუ ტრენდებს ითვალისწინებ, ხო? ვითვალისწინებ, კი, მაგრამ ვცდილობ ცოტა რაღაც ჩემი დეტალებიც შევიტანო ამ ყველაფერში. აი შენი დეტალი რა არის მაგალითად? აი ეს მაგალითად ეს რომბიკებში მაქვს ჩასმული. ოი, ძალიან ლამაზია, ალბათ დამეთანხმებით. გადავიდეთ აი ამაზე, მე მაგალითად მომწონს აი ესეთი ფერი. დიახ, ესე ზამოთხოვნადი და ესეთი სადა. დიახ, დიდი და სადა. და ანუ სიგრძესაც ითვალისწინებ? სიგრძეს ვითვალისწინებ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის უკვე მომხმარებელთან შეთანხმებული, სიგრძეც, ეს მინდა გკითხო, ნახე, შენ გვთავაზობ აი ესეთ მოდელებს, ხო, ორიგინალურს, ძალიან ლამაზ და მე მომეწონა, მაგრამ მინდა რაღაცა კორექტირება შევიტანო. რამდენად ხშირად ხდება, რამდენად ითვალისწინებენ შენ რჩევებს, რომ აი მაგალითად ეს მინდა სხვა ფერში იყოს და შენ გვეუბნები, რომ ეს უკვე მომხმარებლის სურვილზეა დამოკიდებული, რა ფერშიც უნდა იმ ფერში არის შესაძლებელი მოქსოვა დამზადება, ასევე ზომაც. აი მე ესეც რა ლამაზია, ძალიან ლამაზი ფერია. ესეთი. ეს თვლები არ არის ტექნიკურად რთული, რომ ეს რაღაც ესეთი მისაკერებელია უბრალოდ რთული. ხო. და იცით რა მაინტერესებს? ანუ ეს ქსով აპარატის მეშვეობით დანადგარის თუ ხელით? ჩხირებით კი. აი არ ვიცი რამდენად კარგად ჩანს, მაგრამ აი მართლა ძალიან სუფთა ნამუშევარია. ხელით შექმნილია ეს ყველაფერი. გადავიდეთ და მოვასწროთ ის, რომ ყველა მოდელი ვაჩვენოთ, ულამაზესი ჟაკეტი, ხო? დიახ. შოლოსფერი. მაინტერესებს აი ფერების შერჩევისას ტრენდებს რამდენად ითვალისწინებ? ვითვალისწინებ აუცილებლად და მომხმარებლის სურვილსაც, რა თქმა უნდა, რამდენად მოთხოვნადი არის ის ფერი. სხვათა შორის ძალიან მოთხოვნადი არის აი ესეთი სტაფილოს ფერი. კი, ეს არის მთლიანად, რა ვიცი. აი ეს უკვე ეს გაზაფხულია. ვისაც გიყვართ სიფერადე გაზაფხული და მე ძალიან მიყვარს სიფერადე, ამიტომ სულ ვცდილობ, რომ სიფერადე შევიტანო. კი ბატონო. და კიდე მაინტერესებს, სანამ ყველა მოდელს თან ეს ყველაფერი ნინამ სპეციალურად ჩვენი მაყურებლისთვის მოქსოვა, იმისთვის რომ თქვენ დაგეთვალიერებინათ, რამდენად ტრენდულია აი თუნდაც ნაკსოვ ჟაკეტთან ან პულავერთან ერთად ნაკსოვი ჩანთაც. ტრენდული ეხლა რა თქმა უნდა არის, მაგრამ გააჩნია ხა რა შეუხამებთ თუ ერთმანეთს შევახამებთ ფერები. ღუნღულა შავი ფერის ძალიან სადა. ეს არის ძალიან მოთხოვნადი ეხლა. ეს არის ყველაზე მოთხოვნადი. აი ეს უნდა მეკითხა, ყველაზე მოთხოვნადი მაინც ქართველისთვის შავი ფერის არის. შავი არა, ესეთი თეთრსაც ვქსოვ, ნუ რა თქმა უნდა სასურველ ფერში, მაგრამ აი შავი და თეთრი არის, აი ეს კონკრეტული მოდელის. უღრმესი მადლობა შენ აი ესეთ ულამაზეს ქმნილებებს რომ ქმნი შენი ლამაზი თითებით და ვინც დაინტერესდება Facebook-ზე და Instagram-ზე, ხო? ნინას. Handmade-ი, ჩაწერეთ ლათინურად და ქართულად და დაუკავშირდით ულამაზეს გოგონას, რომელიც გაითვალისწინებს თქვენ სურვილებს და თქვენი სურვილების და იდეების შესაბამის ნაკსოვ სამოსს შეგიქმნით. სულ ეს იყო.